არის IG კლანი. IG კლანის თამაში ფიქსირო ასევე ტოპაცის ცნობილი კლანი, მაგრამ უკვე ნაცნობი იმიტომ რომ ძალიან მომხდარიშობენ. It's all about humanity. It's all about humanity. ერთი მოკინიკას და ორი მოკინიკას და სამი მოკინიკას და ბიჭო რასი და სადაც ნიკოლასი დარჩენილი კარგი ნოკი ნიკოლასისგან მეორე კარგი ნოკი ნიკოლასისგან და ეფიკასი ჩემელ ფინიშერ თამაში და მინუს ძალიან კარგი მინუს სკვადი და ეხა თიმეიტი და არის მინუსი თამნა წაუჭეს